Stereo Plus-ის რადიო სიხშირული ტალღით სარგებლობის ლიცენზია კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისიისთვის აქტუალური იმ დროს გახდა, როდესაც საქმე მეცხრე არ შეეხო. Телекомпаниის საეთერო მაუწყებლობის უნებლიე ტრანზიტის გამო ირაკლი ჩიკოვანის უწყება ლიცენზიანტ კომპანიას გადაცდომაში ადანაშაულებს მაშინაც კი, როცა ტელემიმღების ნაწილმა არხის სიგნალი მხოლოდ რადიო ტალღის ფიზიკური თვისებების შედეგად მიიღო და არა მიზან მიმართულად. Ამ ბუნდოვანი დარღვევისთვის პირველადი სანქცია მკაცრი გაფრთხილება. Კომუნიკაციის მარეგულირებელი კომისიისთვის რადიო ტალღის ფიზიკის კანონი არგუმენტი არა. Stereo Plus-მა ის იმგვარად უნდა შეზღუდოს, რომ მეცხრე არხის საეთერო მაუწყებლობა ცალკეულ შემთხვევებშიც კი საჯაროდ არ გავრცელდეს და სალიცენზიო პირობებთან წინააღმდეგობაში არ იყოს. ხდებოდა არა რადიო სიგნალების შიდა ტექნოლოგიური მომსახურება, რომელიმე კომპანიის, მათ შორის მეცხრე არხის, არამედ ხდებოდა მაუწყებლობის ტრანზიტი, რისი განხორციელების უფლებას ამ სიხშირეებით, რომელიც მას F13 ლიცენზიით აქვს, მას არ ჰქონდა. Stereo Plus-ის დირექტორი განმარტავს, რომ მეცხრე არხის მაუწყებლობის გავრცელება ლიცენზიით გათვალისწინებული პირობით განხორციელდა და ის საკაბელო ოპერატორამდე სიგნალის მიტანას ითვალისწინებდა. საეთერო სივრცეში კი მეცხრე არხი რადიო ტალღის თამდევი თვისებით მოხდა, რომლის დაბლოკვა შეუძლებელია. მე ყველაფერს ვასრულებ სიტყვასიტყვით, რაც ლიცენზიაში წერია. ლიცენზიაში წერია სიხშირული სპექტრით მომსახურება და 71 მეგაჰერცის სიხშირეზე მიწოდება სიგნალის მოძრავი და უძრავი ობიექტებისთვის. ეს მიწერია და მე ამას ვაკეთებ. და მაგათ მითხრეს, რომ ეს სიგნალი უნდა მიეწოდოსო მარტო ერთ ადგილსო, მაგრამ არ უნდა მიეწოდოს მეორე ადგილსო და ეს ფიზიკის კანონია, შვილო. მე რა უნდა გავაკეთო? რადიო ტალღის მეშვეობით მეცხრე არხის სიგნალის საკაბელო მაუწყებლობის სივრცეში უნებლიე მოხვედრას ადასტურებს Super TV. თუმცა ხარისხი საეთერო მაუწყებლობის ტრანზიტის სტანდარტის არ ყოფილა. ვიცი რომ ყოველასთვის მისაწოდომი არ იყო და იყო ხარვეზიანი. დღეის მდგომარეობით მე მგონი ქსელში არ ფიქსირდება მეცხრე არხი და ეს ანუ ჩვენი პასუხისგებლობა არ არის იმის გამო რომ ჩვენს ქსელში არ არის ეს ჩართული. კომისიის გადაწყვეტილების სამართლებრივ შეფასებას მედია ექსპერტები მალე გამოაქვეყნებენ. მანამდე კი ამტკიცებენ, რომ მარეგულირებელ კომისიას Stereo Plus-ის სალიცენზიო პირობები უფრო დეტალურად უნდა განეხილა. სამწუხაროდ ბოლო გადაწყვეტილებები ჩვენ გვარწმუნებს, რომ კომისია ფოკუსირებულია აშკარად სანქცირებაზე იმ საკაბელო ოპერატორებისა, რომლებიც ხელისუფლებისადმი კრიტიკულად განწყობილი კომპანიების მაუწყებლობის ტრანზიტს ახორციელებენ საქართველოს სხვადასხვა რეგიონებში. რადიო სიხშირული სპექტრის სარგებლობის ლიცენზიით Stereo Plus-ი 6 წელია ქართულ ტელევიზიებს ემსახურება. თუმცა 71 მეგაჰერცი სიხშირის თავისებურება მარეგულირებელმა კომისიამ მხოლოდ დღეს დაუპირისპირა კანონს.